მთელი დღე უსმინე ყოველ დღე ძველი ქალაქის ეთერში მთელი დღე შენი საუკეთესო თანამგზავრი და თქვენი საუკეთესო თანამგზავრიდან მე ვფლობ ესეთ ინფორმაციას რომ გესმით საინტერესო და საუკეთესო ხმა და ეს ყველაფერი ნუ მოკლედ მთელი დღის განმავლობაში ხდება და ისე უკვე 18 წელია ასეთ ისტორიას დავკეცეთ მე და თქვენ ზურფასო და ერთგულო რადიო მსმენელებო 15 საათი და კიდე 15 წუთი უნდა იყოს მაგრამ 13 წუთია და მინდოდა 15 ყოფილიყო აი თუ რატო არ ვიცი ამ ჩემ ცრურწმენებს რა უქნა ესეც არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ რაღაც და მოუხერხო და იმდეს ვილაპარაკებ მე მგონი ზუსტად 15 წუთი შესულდება როცა ადამიანი შემოვა ჩვენს ეთერში არ ვიქნები მარტო და დაი ამ წელიწადში პირველად დაგვეპედო სტუმარი რომელმაც დაგვდო პატივი და გვეწვია ძველი ქალაქის სტუდიაში მე მას მივესალმები და ცოტაში გადაშიქ ასე თქვა წარვადგენ თხემშვიდობისა ჩემო კარგო გამარჯობა ეხა გამოცანობია ვეთამაშოთ რადიო მსმენელებს გქო კითხო უშენ წააგებენ ვერ გიცნობ ხო, ალბათ წააგებინო ჩვენ ხო არ გვინდა ვიმე წააგებული იყოს, უბრალოდ თუ ყველა გვინდა კარგ ხასიათს და მომგებიან პოზიციაში იყოს, მოკლედ, ბერი რო არ გავაგზავნო, გიგვიტყვით ვინ არის თქვენ ხარ ჩვენი 2019 წლის პირველი სტუმარი, ეხა აღმოვაჩინე, ყოველ შემთხვევაში კი კი ასეა, ასე. ფრანს ასე ამოვნო და საპასუხის მიგებლობა ერთდროულად. ისე თქვენ დიმადლობა რომ ჯერ წარგადგენ და მე შეგეკითხები, კაი. კეთილი, კეთილი. მოკლედ, დღევანდელი დღის სტუმარი გახლავთ. რეჟისორი მიშა ჩარკვიანი, ღია სივცის დამფუძნებელი. ღია სივცი კი თავისთავად უნდა გამომარტო ახლა ჩვენი აუცილებელია მსმენელისათვის, ეს გახლავთ სახელოვნებო კომპანია ექსპერიმენტული ხელოვნებისათვის თბილისში. ნუ ქუთაისში არ არის, მაგრამ პრინციპში ხოთელ საქართველოს გვეკუთვნის ეს სივცე. ასე იგი მიშა, ბატონო მიშა ბატონობით გინდა თუ უბატონობით გინდა? არა, პირდაპირ ჯობია მიშათი მომმართ. უბრალოდ მიშათი მომმართ, სხვანაირად ვერ წარმომიდგენია. ხო, ახლა შეგეკითხები მაშინ, აი როგორ სიტყვიან ჩვენში? როგორი ფეხი გაქვს? აი, დაცილი გაქვს თუ არა ეს მეფეხურობა? თუ რა ფერია? სიმართლე რომ გითხრათ, სრულწმენების დიდად არ მჯერა, მაგრამ ბავშვობაში ძალიან პოპულარული ვიყავი მეკვლეობის ამბავში და ხშირად მიწვევდნენ ხოლმე მეკვლეთს და ამბობდნენ რომ კარგი ფეხი მაქვს. ხმა ბავშვობის მერე ეს არ გამიკეთებია, მაგრამ ხეს მომიწია ჩეულები. აი, ნახოთ როგორი იქნება ძველი ქალაქის თუ შემი მეკვლეობა. კაი, ცოტა ჩემიც გამოდიხარ, ცოტა ჩემი მეფეხურიც გამოდიხარ და რადიო ციმიტრო ჩემი ეთერი იყო. ხო, მე ვისაკუთრე უცებ და ეხლა მაინტერესებს სულა ჩავძროები იმ წლებში და რატო დაადგინეს მაშინ რომ შენ кай ფეხი ქონდა და დაცადეს რამე. ხო, ესე ზუსტად კონკრეტული ამბები არ მახსოვს რა დაემართათ იმოჯახებს, მაგრამ მახსოვს რომ ბავშვი ვიყავი და ყოველ წელს პატიჟებდნენ და საჩუქრებსაც შუქნიდნენ და ეს მომწონდა. თუმცა იმდენად ღრმა საკში იყო ეს რომ ესე ზუსტად ვერ გავიხსენებ მოკლედ რა საკონკრეტული ამბის მოყოლა არ შემილია. თავარია თქვენს ისტორიაში ხო მოიკითხებ ეგეთი რა. აუცილებლად. და ვიცი ზუსტად ვიცი სიმართლეს მეუბნები. მოკლედ ასე, შენ ავტომატურ რეჟიმში გახდი ჩვენი მეფეხი და მე ზუსტად ვიცი რომ რაღაცა სურვილი გვითხარი. ეხლა შენ როგორც ადამიანი რომელიც არ აქვს მნიშვნელობა, ეხლა პირველი ხარ თუ მოზამეშვიდე ხარ, უბრალოდ ხარ ჩვენი სტუმარი და რადიო ძველი ქალაქის ძველი მეგობარი. აა, ნამდვილად. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, ძალიან ბევრი წელი გავიდა მე ამ სტუდიაში არც ყოფილა რაკამდე და რაღაცნაირად ძველი ქალაქი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი იყო და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ჩემ ცხოვრებაში და ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ღირებულება, ფასეულობები მე მომცა ამ რადიომ და ეს უსტად ის ასაკი იყო ჩემთვის 15-16 წლის ვიყავი, როცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო კარგ წრეში მოხვედრა და მე მახსოვს ეს ამ რადიოში და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ეს ესე იყო. სურვილს რაც შეეხება, მე ვისურვებდი რომ ძველმა ქალაქმა და ასევე ყველა საინფორმაციო საშუალებამ ილაპარაკოს სიმართლე და ვუსურვებ ყოველთვის იყოს საჭირო, ყოველთვის იყოს მნიშვნელოვანი და ყოველთვის იყოს ადეკვატური ჩვენი რეალობის და აქ და ახლა დღეს იყოს ჩვენი ნაწილი ასე ვთქვათ.
და ხო არ გეპარება ეჭირო რა ჩამოთვალე იმ კრიტერიუმების ასე თქვა დამაკმაყოფილებელი არის ჩვენ ოსკარში ჩვენი ისტორია ამაზე აუცილებლად ხატყობს ამას ღაღადებს მოკლედ ეს ძალიან კარგი მაგრამ შენ არა მარტო ხა ძველი ქალაქი ძველ ქალაქში ხარ ანუ ქუთაისზე გულისხმე ქუთაისშიც საპატიო მისი სასიამოვნო მისი ჩამოდი და რა ახალი ამბები მოგვიტანე მოდი ჯობს რომ შენ თვითონ თქვა დრებს ვიცი ისე ძალიან მიხარია რომ დგამ ქუთაისში მეტის მეტად საპასუხისმგებლოა ისიც რომ პირველად ვდგამ ქუთაისში მიუხედავად იმისა რომ ბევრ რეგიონში მიმუშავია რატომღაც ეგრე მოხდა რომ არასოდეს დამიდგამ სამ ქალაქში და ყოველთვის ერთგვარ გამოწვევაც რჩებოდა ფესვებთან დაბრუნება და როგორც იქნა ეს მოხდა ძალიან მიხარია და ამიტომაც ავარჩიე ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ტექსტი კლასიკური დრამატურგიიდან ევრიპიდეს ტექსტი ავიღე ჰეკაბე ზოგადად კლასიკური დრამატურგია და კლასიკური ფილოლოგია ჩემთვის ძალიან საყვარელი რამ არის სწავლობ ახლაც ნუ ცოტა ხნით შეჩერებული მაქვს ეს სწავლა ბატონ რისმაკ კორდეზიანთან კლასიკურ ფილოლოგიაზე და ეს ტექსტები ჩემთვის ძალიან ძვირფასია ასე რომ როგორც კი გავიგე რომ ქუთაისში უნდა დამედგა და გადაწყდა ეს ამბავი ავარჩიე ის რაც ყველაზე მეტად მიყვარდა იმიტომ რომ ძალიან საპასუხო მსგებლოა ჩემთვის ამ ქალაქში მუშაობა რაღაცნაირად თითქოს ის ქალაქი რომელიც მიცნობდა ეხა ხელახლა გამიცნობს და ეს ძალიან ისეთი მომენტია მნიშვნელოვანი ძალიან ამიტომაც ავიღე ეს ტექსტი მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩემი შთაბეჭდილებები ქუთაისის მსახიობების შესახებ გამართლდა იმიტომ რომ მე ბავშვობაში მახსოვს ეს თეატრი მე სულ თეატრში დავდიოდი და ჩემთვის ძალიან საყვარლები იყვნენ ეს მსახიობები თუმცა შეიძლება და აღმოჩენილიყო უბრალოდ ბავშვის სახფრთოვანება თეატრით მაგრამ საბედნიეროდ ესე არ აღმოჩნდა და ძალიან კარგი განაწილებით ძალიან კარგი გუნდით მუშაობთ აგერ უკვე თითქმის 2 თვეა ეს არის ძალიან სასიამოვნო და საინტერესო პროცესი განსაკუთრებით კი დიალოგი ამ ადამიანებთან და ძალიან მიხარია რომ მომეცა შესაძლებლობა და უკვე თებერვლის პირველ რიცხვებში ჩვენ ვაჩვენებთ ევრიპიდეს კლასიკურ ტექსტს არაკლასიკური გადაწყვეტით. ესე იგი მიშა გისმენე ხა და რაღაცა ძალიან დომინირებს სიტყვა ტექსტზე მუშაობ, ტექსტზე მუშაობ. რაღაცა დრამატურგია შენი შექმნილი გასაგებია, მაგრამ პიესა არ არის შენი. პიესის მიხედვით თუ ტექსტი რაღაცა როგორც ასეთი მე როგორც ამ შემთხვევაში უფრო მეტად როგორც კლასიკური ფილოლოგიის სტუდენტი ვამბობ ტექსტს იმიტომ რომ ჩვენი ტექსტებს ვიკვლევთ და ანუ ჰეკაბე ჩემთვის საკვლევი ტექსტია რა თქმა უნდა როგორც სტუდენტისთვის თვითონ უნივერსიტეტში ბატონ რისმაკთან ერთად მე ვიკვლევდი ამ ტექსტს და ამიტომ ვამბობ ესე თუმცა რა თქმა უნდა ეს არის პიესა და ალბათ საუკეთესო პიესა პიესებს შორის ზოგადად ევრიპიდეს პიესები ნამდვილ და არის ჩემი აზრით ყველაზე ახალი და ამავდროულად ყველაზე ძველი ტექსტი, იმიტომ რომ ამაზე ახალი ალბათ არაფერი შექმნილა. მსოფლიო დრამატურგიაში არაფერს არაულია ჩემი აზრით გვერდი ევრიპიდესთვის. რა თქმა უნდა პიესა, მაგრამ ტექსტი ეს სიტყვა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ თვითონ სიტყვა გულისხმობს პიესის ასევე სამეცნიერო გააზრებას. ხო, მე მქონდა რაღაცა კითხვის დაბადების უფლება, რაღაცაც მეუთხოვა და მე შეგეკითხე, იმიტომ რომ ამ სიტყვას არიყენებენ ხშირად რეჟისორები და უბრალოდ მე დამაინტერესა მეტი არაფერი და ხო გადავაკმაყოფილე ჩემი ცნობის მოყვარეობა. ესე იგი მოკლედ ეს ანტიკური ლიტერატურა, ჩემი საყვარელი, აქილევსის გუსლია. შეიძლება ითქვას, ხო. და ესე იგი ყველაზე ახალი და ყველაზე ძველი, აი რატო შეიძლება დავარქვათ აი ამ მის არს ყველაზე ძველი თან ყველაზე ახალი. კლასიკური ტექსტი არის ის, რომელიც არ კარგავს მნიშვნელობას. სამწუხაროა, რომ ევრიპიდეს სერიები ომების და ქალების შესახებ და ქალთა უფლებების შესახებ, გულისხმობ ტროელ ქალებს და ჰეკაბეს, ამ შემთხვევაში ცხადია, სამწუხაროდ არ კარგავს კონტექსტს და სამწუხაროდ ქალების უფლებები დღესაც ისეთივე დაუცველია და ისინი განსაკუთრებით ომში, მაგრამ ჩვენ ყოველდღიურობაშიც ქალთა უფლებები ზუსტად ისეთივე დაუცველი და უგულებელყოფილია, როგორც საუკუნეების წინ ძველ წელთაღრიცხვაზე საუბრობთ. ეს არის ყველაზე თანამედროვე ევროპული
ევროპელი ავტორი, ჩემი აზრით არის ევრიპიდე და ზოგადად მსოფლიო ავტორიც. ჩემი აზრით სამეულში, ანუ გულისხმობ ანტიკურ სამეულში, ესქილე, სოფოკლე, ევრიპიდე აქაც კი ყველაზე თანამედროვე ავტორია ევრიპიდე, იმიტომ რომ მისთვის მთავარი ფასეულობა გახლავთ ადამიანი და შესაბამისად ეს უცვეთია. მაშინ როცა სოფოკლე და ესქილე ვთქვათ ლაპარაკობენ გმირებზე და ღმერთებზე და ეს დომინანტური ხაზებია მათ დრამატურგიაში, ევრიპიდე საუბრობს ადამიანებზე, ოჯახებზე, პიროვნულ ტრაგედიებზე და ასე ვთქვათ, ავიწროვებს ტრაგედიას, საღვთო ტრაგედიას, ადამიანების გათვალისწინებით ავიწროვებს ადამიანებს და შესაბამისად ხდის უფრო გასაგებს და უფრო ზრდის მის მნიშვნელობას ამ დავიწროვებით. ამიტომ არის ევრიპიდე ჩემთვის ყველაზე თანამედროვე ავტორი, მას არა აქვს არც ერთი მცდელობა ისეთი, სადაც მისთვის უფრო მნიშვნელოვანი გახდა გრძნობა ან მოვლენა ვიდრე ადამიანი და ეს კვლევა რა თქმა უნდა ყოველთვის იქნება თანამედროვე. ნედიდი იმედი მაქვს რომ ოდესმე ესე აღარ იქნება და ქალთა უფლებები აღარ იქნება ასე სასტიკად შელახული არც ომში და არც მის გარეთ, მაგრამ ჯერჯერობით ეს ცოცხალი ტექსტები, ამიტომაც ვამბობ რომ ეს არის ყველაზე თანამედროვე ავტორი. გასაგებია. მოკლედ თქვენი სპექტაკლის სახელწოდება თავგანწირვა, პოლიქსენე იფიგენია, ლექციის სახელწოდება იყო. სპექტაკლის, ну, ასე თქვა, პიესის სახელწოდებაც ანალოგიურია? არა, ჰეკაბე ქვია, ხო? პოლიქსენე არის ჰეკაბეს შვილი. იფიგენია არის აგამემნონის შვილი, ორივე მოკვდა იმისთვის, რომ ღმერთს ზურგის ქარი მიეცა ბერძნებისთვის, ერთი იმისთვის, რომ ტროაში წასულიყვნენ და მეორე იმისთვის, რომ უკან დაბრუნებულიყვნენ სახლებში. ლექცია აერთიანებდა თავგანწირვას, ქალების თავგანწირვას ანტიკურ ტექსტებში, ასევე თანამედროვე მაგალითებზე ვსაუბრობდით და თავგანწირვაზე, ჩემი აზრით, როგორც ხშირ შემთხვევაში, უბრალოდ პრინციპზე და არასაჭირო ქმედებაზე. ომები, თანამედროვეობა და ქალები, რომელი მაგალითი გახსენდება? და ახლა ყველაზე მძაფრად. ყველაზე მძაფრად მახსენდება სვეტანა ალექსევიჩის რომანი, ეს არის რომს არ აქვს ქალის სახე. ეს არის დოკუმენტური ინტერვიუების ერთგვარი კრებული. სვეტანა ალექსევიჩი უდიდესი ავტორია, ბელორუსი ავტორი, რომელმაც 2 წლის წინ, თუ სწორად მახსოვს, 2 წლის წინ იყო ეს ნობელის პრემიაც აიღო. ის მუშაობს რესპონდენტებთან, ასე ვთქვათ, ჟურნალისტურ საქმიანობას ეწევა, ის იწერს ინტერვიუებს, ძალიან დიდი ხანი მიდის ამ ადამიანებთან, ბევრჯერ ესაუბრება, უმეგობრდება, ასე ვთქვათ, ყინულს ტეხავს და მერე უკვე იწყება იმ ამბების და ისტორიების ამოცნობა და ამოკრება მათ ბიოგრაფიაში, რომელიც ასე მნიშვნელოვანია სვეტლანას ტექსტებში. ჩემთვის ასე ვთქვათ, ამ მასალაზე სამუშაოდ, როცა ვიღებ, თქვათ, ევრიპიდეს ამ პერიოდს, როცა ის წერს ტროელი ქალების უბედურების შესახებ, ჩემთვის პირდაპირ ბიბლია, ერთგვარი სახელმძღვანელოა სვეტლანა ალექსევიჩის ომს არ აქვს ქალის სახე და მე ყველას ვურჩევ, რომ წაიკითხოს ეს წიგნი, იმიტომ რომ ის ამბები, რომლებიც ჩვენ დავივიწყეთ და რომლებიც აღარ გვახსოვს, ზუსტად ეს წიგნი არის, მის მტკიცებულება, რასაც წეღან ვამბობდი, რომ შეიცვალა დრო, მაგრამ არ შეიცვალა ის, რაზეც წერს ევრიპიდე და დღესაც ეს ზუსტად ისეთივე, ზუსტად ისეა ცოცხალი, როგორც მაშინ. ეხლა ვფიქრობდი გონების თვალით, ქართულ სინამდვილეში თუ გვაქვს ესეთ რეალურ სინამდვილეში თუ გვაქვს ესეთი უამრავი მაგალითი? ჩვენ ბევრი ომი გამოვიარეთ, ამიტომაც ბევრი გვაქვს მაგალითი ქალების, რომლებიც იჩაგრებოდნენ და მე არ შემიძლია არ ვახსენო ჩემი მეგობრის და ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რეჟისორის დათა თავაძის სპექტაკლი ტროელი ქალები, რომელიც დოკუმენტურ მასალას იყენებს ამ პიეს, ამ სპექტაკლში და იქ არის ნამდვილი ამბები მოთხრობილი, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ომიდან, ერთი სცენაც არის ევრიპიდეს ტროელი ქალებიდან და ეს ამბები ძალიან მტკივნეულია ჩემთვის და ტროელი ქალები არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სპექტაკლი. თვითონ ესეთ ამბებს ხშირად წავაწყდებით, ხშირად შევხვდებით, იმდენად რამდენადაც ომი გვქონია ბევრი და სადაც ომია და რაღაც ომს არ აქვს ქალის სახე, ქალის უფლებები აუცილებლად შეიძლება ყუმბარახა ყუმბარა არ სკდება და ტყვიან ფრქვევები არ იფრქვევა, ტყვიება თო ისეც ომია ცხოვრება და ზოგადად ქალები დღეს აი ალეგორიული მნიშვნელობითაც რომ მოვიაზროთ, დიდ ომში ვართ ჩართულები და მე ვფიქრობ ფარანაკლებად გწირავენ მამაკაცები მსხვერპლად, ვიდრე ანტიკურ ეპოქაში. რა თქმა უნდა, ეს ხ პირდაპირ ხვარი გულისხმობს, ზოგჯერ შეიძლება პირდაპირაც იგულისხმებოდეს სამწუხაროდ და
გულისხმება კიდეც პირდაპირ მსხვერპლ შეწირვა და ნუ ფემიციძერო დავიწყოთ ლაპარაკი ალბათ ვერასდროს ვერ გავჩერდები საქართველოს ნამდვილად არის ჩვენ თავშეყრის თემა და ამიტომაც ნუ რა თქმა უნდა ყველა ქალი იბრძვის მე ვისურვებდი რომ ყველა ქალმა იბრძოლოს საკუთარი უფლებებისთვის მეც თქვენს გვერდით შეგიძლიათ მიგულოთ იმიტომ რომ მე ფემინისტი კაცი ვარ მე ვიბრძვი ფემინისტი გენდერული თანასწორობისთვის მე ვიბრძვი თანაბარი უფლებებისთვის რადგანაც მგონია რომ ეს რაღაცნაირი დაყოფა სიმახინჯია ჩვენ დროში უკვე სასაცილოა რომ რაღაცნაირად სქესობრივად დავიღოთ ეს დისკრიმინაცია სასაცილოა ჩემთვის ამიტომაც ხო მე ვაფასებ ყველა მებრძოლ ქალს რომელიც იბრძვის საკუთარი უფლებებისთვის და უკეთესი სამყაროსთვის ეს სამი ისე პროგრესი ვერ ამჩნევ თანამედროვეობაში რომ ეს რაღაცნაირად ეს დისკრიმინაცია ნელ-ნელა სუსტდება და რაღაცნაირად მაწუხები ნელდება დიალოგში ლაპარაკში ეს სამნიშნოვანია ადამიანები უკვე ლაპარაკობენ ამაზე და რაღაცნაირად ცხადყოფთ ვაღიარებთ რომ ქალებზე ძალდობა არის ძალიან ცუდი ეს დიდი წინგადადგმული ნაბიჯია რიცხვებს რაც შეეხება და ციფრებს თუ გადავხედავთ სტატისტიკას აქ მაინც არა მაინც და მაინც ახარბიელო შედეგები მაგრამ რახან უკვე ადამიანები ამაზე საუბრობენ და რახან განსაკუთრებით ჩემი თაობა და ჩემს ცოტა ზემოთ და ქვემოთაც ანუ ახალგაზრდები ასე ვთქვათ რომ ამაზე საუბრობენ და თითქოს ეს ტალღა გაჩნდა და ამაზე ღიად ვაფიქსირებთ ჩვენას რომ ეს არის ძალიან ცუდი რა თქმა უნდა ეს დიდი პროგრესია და წინ გადადგმული ნაბიჯი ხშირად არის საჯარო ლექცია მოისმინე შენ და ხშირად არის რაღაც ერთი სიტყვა ასევე ხაზგასმულიდან ახსენები თავგანწირვა ქალები და თავგანწირვა ძალიან ბევრი საერთო გვაქვს ქალებს თავგანწირვასთან ზოგადად მე ვფიქრობ ასე ფიქრობ შენს და უფრო ცლად რომ თქვა აი ამის შესახებ ქალები არა მარტო ომში ვარ თავგანწირულები ქალები და თავგანწირვა რაღაცნაირად ინარგი და იდენტური ცნებები ხდება ამ სიტყვას ვახსენებ ცოტა ოდნავ უფრო სხვანაირად, ანუ რას გულისხმობ? თავგანწირვა შეიძლება იყოს არჩევანი, მაგრამ თავგანწირვა ასევე შეიძლება იყოს ის ჩიხური სიტუაცია, როცა სხვა არჩევანი არ გაქვს. ანუ გულისხმობ საზოგადოების მიერ დაწესებულ რაღაცნაირ სულელურ მოთხოვნებს, რომელსაც ადამიანი უნდა აკმაყოფილებდეს და მხოლოდ მაშინ არის ეს ადამიანის საზოგადოების ნაწილი თუ ის ირჩევს იმას რაც აირჩია საზოგადოება ქალებს ხშირად ავალდებულებენ და კაცებსაც ცხადია და ჩვენ როცა ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ სადაც ჩვენი საზღვარი ყოველდღე მოიწევს ჩვენკენ და არ ჩერდება სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს ხშირად რომ თავი გავწიროთ თუმცა ეს არ არის არჩევანი ეს არის ვალდებულება რომელსაც ვერაფერს უშვებით ამიტომ თუმცა ჩემთვის თავგანწირვა, ну თავგანწირვასაც გააჩნია რა თქმა უნდა. თავგანწირვას როც ამბობ, თქვა ლექციაში გულისხმობ, როცა სიცოცხლეს ვწირავთ და ეს ჩემთვის და ამიტომ მიყვარს ძალიან ევრიპიდე, რომ ევრიპიდესთვის ეს ფუჭი დანაკარგია. ამას თავგანწირვას არ აქვს აზრი არასდროს ევრიპიდესთან, არაფერი იცვლება, არაფერი ხდება უკეთ. თქვა აგამემნონი კი იცავა ავლისიდან ტროაში, მაგრამ უკან დაბრუნებულს აუცილებლად მოკლავს თავისი ცოლი კლიტემნესტრა და თავისი ბიძაშვილი ეგისთოსი. ანუ ეს ამაზე მეტყვე, ამაზე ლაპარაკობს უსად ევრიპიდე, რომ თავგანწირვას აზრი არ აქვს, სიცოცხლის გაწირვას აზრი არ აქვს, ადამიანურ დანაკარგს არ აქვს აზრი. მე ამაში ვეთანხმები და ძალიან მომწონს ამაზე საუბარი განსაკუთრებით სცენიდან. თუმცა რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ლექციასაც და ეხაც გულისხმობდი იმას, როცა თავგანწირვა არ არის არჩევანი და არის ვალდებულება. აი ქალები თავს წირავენ მაშინაც კი, როცა ახალ სიცოცხლეს აჩენენ. იმიტომ რომ მშობიარობის პროცესიდან დაწყებული თავგანწირული ხდები. იმიტომ რომ ცნობილი ამბავია, როცა ეს არის სიკვდილთან ყველაზე თითქმის ახლოს მისვლა, როცა ქალი მშობიაროს. ну аксел კიდე შენ თქმის არ იყოს ბევრი რომ ვილაპარაკოთ უფრო შორს წავალთ არსებობს კიდე ჩანს შორსაც რო არ წავიდეთ არსებობს ევრიპიდეს მედეაში ეგეთი ტექსტი ზუსტად შობიარობაზე მედეა ამბობს რომ ჩვენზე ამბობენ ანუ ქალებს გულისხმობს ჩვენზე ამბობენ შვიდად და უზრუნველად ცხოვრობს ქმრის სახლში კაცის ცხოვრება კი ხელჩართული ბრძოლაო რა სიბრიყვეა ერთი შვილის შობას მირჩევნია სამი ბრძოლა გადავიტანო ეგეთ რამეს ამბობს და მართალიცაა
ხო, ეს არის სამწუხაროდ, ძალიან დიდი ხანია უკვე დაჩაგრული სქესია და ძალიან ხშირად ვითხოვთ მათგან თავდან თავგან. თუმცა ქალთაც გააჩნია, არაცეთ თუთი არ მიფიქრია, რომ დაჩაგრული ვარ, თუმცა სხვები ფიქრობენ, რომ როგორც ქალი მე ვარ დაჩაგრული და ეს არ უნდა იყოს. ყოველს გონებაში უნდა მოხდეს ეს პატარა რევოლუცია, თუ უკვე დიდი რევოლუცია და უნდა გათანაბრდეს გონებაში ზოგადად წარმოდგენები ქალებზე და მამაკაცებზე. და მე მგონია, რომ ქალები, რომლებიც არ არიან დაჩაგრულები, უბრალოდ უნდა იბრძოლონ დაჩაგრული ქალებისთვის, სქესისთვის. ეს არის კი, მე ხშირად ვიცი, შემოძახებო ხოლმე, ჩემო თანასქესელებო, სწორდით სმენა, ნუ დასაკვირველია, მე ფემინისტი ქალი ვარ, შეიძლება თამამოთქვა და ვამაყობ კიდეც, თუმცა ზოგ წრეებში ეს ნაკლებად პოპულარულია და შეიძლება თუ და სარკასტული დამოკიდებულების საგანიც იყოს, მაგრამ დაეიყოს. დაეიყოს, კიდე არ გავაკეთებ ახლა ამ შემთხვევაში დიფერენციაც, ეს ვინისა ფიქრობს, ვინას. ახლა დაუბრუნდეს პირდაპირ სპექტაკლს. ერთი თემა მინდოდა კიდე შენ ახსენე, ოღონდ დღეს არა, მოგისმინე რო ბერძნებს ძალიან უყვართ პრინციპული ქალები. პრინციპული ქალებში შენ რას გულისხმობ და ბერძნები რას გულისხმობენ? უფრო სწორი პასუხი იქნება, უფრო მარტივად განმარტავ ალბათ, რომ გაქცე, რომ გიპასუხო ვის გულისხმობ ამაში? ანტიგონეს გულისხმობ ალბათ, რომელიც თავიდანვე თავგანწირულია და ანტიგონემ თვითონვე იცის, რომ მისი სიცოცხლე კარგად არ დამთავრდება თუ თავის მას დამარხავს, მაგრამ ის მაინც პრინციპულად გადაადგილდება განადგურებისკენ. მან იცის, რომ ის მოკვდება, თუმცა არ წყვეტს ამას. ბერძნებს აღაფრთოვანებთ ჩემი აზრით პრინციპული ქალები და გაგიმარტავთ რატოც. იმ დროს, როცა ანტიკურ საბერძნებს გულისხმობ ქალი არათუ თეატრში სცენაზე ვერ თამაშობს, ის ვერც კი დადის თეატრში, სიარულის უფლება არ აქვს ქალს და ის მოქალაქეც კი არა. ქალს არ აქვს არავითარი მოქალაქეობრივი უფლება. კარგი, იკურს ახალი ბერძნებისგან ეს. მიკვირს ის, რომ არსებობს ევრიპიდე და მომწონს ეს, რომ არსებობს ევრიპიდე, სოფოკლე, არსებობენ ავტორები, რომლებიც აღფრთოვანდებიან ქალებით და აღფრთოვანდებიან იმით, რომ ეგეთ წნეხში, ეგეთ მძიმე ყოფაში ქალებისთვის ისინი როგორ ახერხებენ, რომ აჯობონ კაცებს თავიანთი პრინციპებით და ძალიან ხშირად და ეგეთი ტექსტები, როცა ქალები ამბობენ, რომ ჩვენ თუ გავბრაზდით უბედურება და გემართებათ, ჩვენთანაც არის ეკაბეში მსგავსი ტექსტი და ეს აღაფრთოვანებს მათ, ამიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი, უკეთესი, უფრო საინტერესო, უფრო მაგარი პერსონაჟი ქალი ჩამოვთვალოთ ანტიკურ დრამატურგიაში, ვიდრე კაცი. შეიძლება სუბიექტური ვარ ახლა და როდ მე მომწონს ეს, მაგრამ მე მგონი, როგორც ისეთი ბრწყინვალე პერსონაჟი, როგორც არის მედეა, არ შეუქმნია არც ერთ ეპოქას და მედეა არის ქალი, ამიტომაც კი მედეა პრინციპული ქალია, რომელიც შურისძიებისთვის, სიყვარულისთვის, სიყვარულის გასანადგურებლად შვილებს მოკლავს და ის ამის გამო, მისი პრინციპულობით, მისი უკანდაუხეობით არის ამომხიბვლელი ბერძენისთვის, ამიტომაც წერენ მასზე ამდენს. აჰა, ეს აგებია, მაგრამ ეს ჩვენთვის, ჩვენი ეპოქისთვის და ჩვენი ქართველებისთვის არის, აღარ გამოვიყენებ ახლა ცოტა უცენზურო სიტყვები მომიწევს, რომ მედეა? მე ფიქრობ, ჩვენ მედეა ძალიან უნდა გვიყვარდეს. ესეც არის. მე მგონი, მედეა არის ნამდვილად ქართველი ქალი. ის გავს ქართველს, გავს საქართველოს, შვილების მკვლელობას ახლა რაც შეეხება. ხო, აი ეგ მომენტი არის უკვე. შვილების მკვლელობა, მე მგონი, რომ არაფერია თუ არა ქართველის პროფესიული საქმიანობა. ჩვენ ვიცით, როგორ მოვკლა შვილები. მე ხომ მაგალითად ილია ჭავჭავაძეზე უკეთესი შვილი საქართველოს არ ყოლია და პირდაპირ მნიშვნელობით მოვკალით ეს კაცი. ჩვენ ბარათაშვილს გაუნადგურეთ ბიოგრაფია, ჩვენ გავწირეთ რუსთაველი, დავკარგეთ მისი მხოლოდ ერთი ნაშრომი გვაქვს. შესაბამისად ეს არ არის ჩვენთვის უცხო შვილთაკვლა. ამასაც რო დაანებოთ არჩევანის მიღებაში, საკუთარი ცხოვრების გაგრძელებაში, არჩევანში, გზების ამორჩევაში მშობლები იმდენად ცუდად იღებენ ხშირ შემთხვევაში მონაწილეობას, რომ სოციალური მკვლელობა შვილის არ არის მაინც და მაინც აუცილებელი, რომ მედიასავით ყელი გამოვღადროთ, ხო? და მე მგონი, რომ ესეც ქართული ხასიათია. მენტალური მკვლელობაც შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება. ადამიანზე მედია ჩვენ რატომაც უნდა გვიყვარდეს? ძალიან მედია გავს საქართველოს. მედია არის წარმატების მანქანა, რომელიც არ დაიხებს უკან არაფერზე და ჩვენ ეგრეც ვიქცეოდით. და ეს თავგანწირვა არ დაგვიკარგავს რუსეთამდე, ჩემი აზრით. და ეს თავგანწირვა იყო ზუსტად ის, რამაც გადაარჩინა ეს ქვეყანა და მოიყვანა აქამდე და ბოლომდე
ბოლომდე მიყვა, მოკლედ არ დაიღალა და მერე გავზარმაცდით, როცა საბჭოთა კავშირში ჩვენი გამოკვება დაიწყეს. Და თუ მედია ჩაბარდა. მედია, ხო, მედიამ დაისვენა. თუ საქართველოს მედიას დავა. მედია განთრომაშია შედარებით. Ну, მოკლედ საბჭოთა. Ამარა იმედია ძალებს აღიდგენს და ისევ დაგვიფრუნდება წარმატების მანქანა და ბოლომდე გაიტანს იმას, რაც თვითონ გონია სწორი. დაიყოს ახსრულდეს ნება შენი და სიტყვა შენი. ახლა იმის თქმა მინდა რომ დაუბრუნდეთ ახლა იმყოფიერებას და მოდი იმ თებერვალში მოსალოდნელ სპექტაკლზე ვილაპარაკოთ, რომელიც ზედაც ახლა ჩვენ წესდერეკით უნდა გულაპარაკა ამდენ ხანს, მაგრამ პრინციპში ამაზეც ვილაპარაკობთ. ხო, კი, ვილაპარაკობთ რასაკურველია და მე ნუ მოყევი მოკლე ანონსი და თქვი რომ ძალიან ესეთი კარგად და ბედნიერად ახალ ახლა დასავი სადაც მუშაობ, მაგრამ კონკრეტულად მაინც საინტერესოა ვინ არიან ამ სპექტაკლში დაკავებული ბულები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჰეკაბეს თამაშობს მსახიობი ინგა კაკიაშვილი. აგამემნონს თამაშობს დათო როინიშვილი. დაკავებულები არიან ასევე ჩემი კურსელები, გიორგი სიხარულის ჯგუფის ბავშვები, რომლებთან ძალიან დიდი ხანი აღარ მქონდა ურთიერთობა და ძალიან სასიამოვნო აღმოჩნდა კიდე ერთხელ მათთან მუშაობა. ძალიან მოკლედ ძველი წლები გავიხსენეთ, ასე ვთქვათ. კორიფეს თამაშობს ენდი ციძავა, ასევე დაკავებულია ბატონი თენგიზ ჯავახაძე, სულხან გოგოლაძე, ესეთი გოგოლაშვილი უკაცრავად და მოკლედ ესეთი დიდი განაწილება გვაქვს საკმაოდ. და არ ვიცი, ნუ ძალიან საინტერესოა ამ ხალხთან კიდე ერთხელ გადაკვეთა, მათთან ვისაც ადრეც ვიცნობდი და მათთან ვინც სცენაზე მინახავს და მომწონდა. მიშა, რა მაინტერესებს, ცი აი რამდენად შეიძლება მიიტანო დღევანდელ დღეს ან აი ამ თქვენ შენი სპექტაკლის პროგრესულობა და ზოგადად გაიგოს და რამდენად შეიძლება გახდეს პოპულარული და კარგად და ჩვენი პუბლიკისთვის ასაკურველია, ან რა ვარაუდები გაქვს? დიდი იმედი მაქვს. ანტიკური დრამატურგიის თანამედროვე გააზრებამ, ანუ რა თქმა უნდა ტოგებში და კოლორნებში ავდგამ სპექტაკლს. აქამდე რაც მქონია გამოცდილება, ეს ჩემი მესამე ანტიკური პიესაა. პირველი იყო ელექტრა სოფოკლეს, მეორე იყო მედეა ევრიპიდეს, მესამე არის ჰეკაბე ასევე ევრიპიდეს. აქამდე რაც გამოცდილება მქონდა, ეს იმდენად შესანიშნავი ლიტერატურა, იმ ხელა სიღრმე აქვს, რომ ეს როგორც წესი მოსწონთ. და როგორც წესი აინტერესებთ ანტიკური ტექსტების მოსმენა. მე თვითონ წადერო ეს ყველაფერი თანამედროვე კონტექსში მომექცია, სხვანაირად ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ თვითონ პიესა არის ეგეთი. თან მარტივია რომ აღმოაჩინო, მე თუ მკითხავთ საკმარისია რომ კლასიკურ პიესაში შეცვალო ტანსაცმელი და დეკორაცია და ის უკვე თანამედროვე ტექსტებია, იმიტომ რომ ის უნივერსალურია, დროს აჭარბებს. ამიტომაც კი ეს დგას. ამბავი არის ჰეკაბესი, ეს არის დედის ამბავი, ეს არის დედა რომელმაც 19 შვილი გააჩინა და გაზარდა და თავისი ქმრის პირველი ქორწინებიდან ასევე შვილები გაჩამში 30 ბავშვი ყავს გაზრდილი, მამოუხოცეს ყველა და ყველაფერი, უკლავენ შვილებს და მას ეუბნებიან რომ ეს ასეც უნდა მოხდეს და ეს სამართლიანია, პოლიქსენე უნდა მოკვდეს ზურგის ქარისთვის და ეს აბერძნეც ასე ჭირდება და რომ ეს სწორია. მისი მეორე შვილის სიკვდილის ამბავსაც გაიგებს და ის ყველაზე ღირსეული ქალი, ყველაზე გაწონასწორებული ადამიანი, ტროას დედოფალი, ტროას მატრიარქსაც კი ეძახიან ჰეკაბეს, ის გამხეცნება და მოკლავს სხვის შვილებს და იმ სხვას, ვინც თვითონ თავისი შვილი მოუკლა, თვალებს დათხრის. მე მგონი ძალიან თანამედროვეა კონტექსტი. მე მგონი ჩვენ ზუსტად მსგავსი ამბავი ვნახეთ ცოტა ხნის წინ პარლამენტთან, როცა კაცი რკინით ხელში მისდევდა პატრულს, როცა სახელმწიფო მუთრა ადამიანს, რომ მისი შვილის მკვლელობა და გამოუძიებლობა თანმიმდევრული და სწორი პროცესია და ის გამოიყვანეს, რა თქმა უნდა, ზაზა სარალიძეს გულისხმობ შემთხვევაში, ის გამოიყვანეს წყობიდან ისე, რომ მან სასიკვდილოდ გაიმეტა ადამიანი. და ამის ნახვა, როგორ გამოყავს სისტემას ადამიანი მდგომარეობიდან, ჩემთვის ძალიან დამანგრეველი შთაბეჭდილება იყო. მეცაც გეტყვი, ძალიან დეპრესიული პერიოდი მქონდა ამის გამოც, სახლიდან ვერ გავდიოდი საერთოდ და როცა ქუთაისის თეატრთან დავიწყე ლაპარაკი, მივხვდი რომ მინდა დავდგა ჰეკაბე და ამაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს ამტკივნეულია ჩემთვის და ძალიან კარგი შანსია ეს პიესა იმისთვის, რომ რაღაცნაირად თავი გამოვხატო. და ამიტომაც ძალიან თანამედროვეა თვითონ პიესა, მეცაც გეტყვით კლასიკურია
და ის არ წდება. იმედი მაქვს დიდი და ვღელავ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ქუთაისის მაყურებელი, რომელიც ყოველთვის ძალიან საპასუხისმგებლოა და ამაზე ყოველთვის ერთხმად აღნიშნავს, რომ ქუთაისის მაყურებელი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ნებისმიერი არტისტისთვის და მასთან შეხვედრა, დიდი იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა წარმატებით ჩაივლის. და ძალიან გამიხარდება, თუ ამ სპექტაკლს ექნება დიდი სიცოცხლე და ბევრი მაყურებელი, რადგან ჩემი სიყვარული და მონდომება ამ ტექსტის მიმართ უზარმაზარია. ძალიან გამიხარდება, თუ წარმატებული გამოვა ეს მცდელობა და გამიხარდება, თუ იცოცხლებს სპექტაკლი. ეხლა თქვი, რომ ტოგებისას სვეტების გარეშე ვიქნებითო და აი როგორ? რამე სიურპრიზია? თუ არა? მე მგონი ამაზე ლაპარაკი არის. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ სივრცე გარემო, სადაც თამაშობ სპექტაკლს, 60-იანების ინტერიერია და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დამამცირებელი ადგილი ადამიანისთვის, სადაც შეიძლება ის იყოს, სადაც შეიძლება იყოს დამწყდეული, ასე ვთქვათ, თვითონ იქ დილექსში არიან კარვებში განაწილებული ზოგი ტროილი ქალები, ეს თრაკიის მისადგომებთან და ჩვენ ცოტა შევცვალეთ ინტერიერი, თუმცა არ მინდა ყველა ხერხზე წინასწარ ვილაპარაკო. დარჩა სიურპრიზა, დარჩა მოლოდინის რეჟიმად, რაც მე პირადად მე ძალიან მომწონს და ეს ყველაფერი და იმ დღეს, რომ დღე არის დანიშნული, თუ ჯერჯერობით სავარაუდოა პრემიერა. ძალიან მალე გავაცხადებთ დღეს, თუმცა ამაზე ხა ვლაპარაკობთ და ბოლომდე როცა შევთანხმდებით უკვე ასე ვთქვათ, საანონსო პოსტერებით გამსვლით. ია, ხა აუცილებლად და ჩვენ გადავცემთ მერე უამრავ მაყურებელს თქვენს პოტენციალს და ჩვენს სმენელს. მოკლედ დავრჩეთ ახლა მოლოდინის რეჟიმში, ამ წარმოუდგენლობის ჯერ კიდევ ფანტაზიებში და დაველოდოთ ალბათ ცოტა ერთ თვეში, დაახლოებით ერთ თვეში ჩვენ ვიხილავთ ახალ ანტიკურ ლიტერატურის გაცოცხლებას ჩვენი თეატრის დრამატულ სცენაზე. მიშა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ გეწვია ჩვენ საყვარელ რადიოს, ჩვენს მეგობარ რადიოს და მე რასაკვირველია, რასაც გისურვებ, მიხვდები ალბათ, რომ ეს არის წარმატებები და რასაკვირველია, ჩვენ არ გვყვარს ჟურნალისტებს კალამში, მაგრამ თქვენ გიყვართ დრამატურგებს კაში პირდაპირ და გადატანით მნიშვნელობითაც სიამოვნებით გჩუქნით და რასაკვირველია, ერთ ადგილს მე დავიკავებ იმ უამრავ გაგვახარებთ და გელოდებით და დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ და კიდე ერთხელ მომეცი შანსი ჩემს ყარელ რადიოში აღმოჩენილი. ხო, ესე იგი პირველი სპექტაკლი ამ წელიწადში ხო ეს იქნება? ჩვენ პირველი სტომა და პირველზე მივდივართ და მე ვფიქრობ, კაია, პირველი სიტყვა მიყვარს ყოველთვის. კარგად იყავი მომავალში ხედავ. დიდი მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის.